Მოგესალმებით ყველას, მადლობა გიხდით მობრძანებისთვის. Დასაწყისში თქვენ ნებართვით მოგაზრდით ჩემი აზრით რამოდენიმე მნიშვნელოვან მიმდინარე საკითხის შესახებ ინფორმაციას და ამ შემდეგ ვესტებირო თქვენ კითხვებზე გავცე პასუხები. Პირველი ის, რომ რაც აქტუალური არის ამ ბოლო დღეებში და საზოგადოებას აღელვებს, ეს არის ვირუსული მენინგიტის შემთხვევები. Დასაწყისში მცირე სტატისტიკას მოგაზრდით, ჩვეულებრივ ეს დაავადება არის ხოლმე წელიწადში 150 შემთხვევა. ამ ტიპის მენინგიტი, როგორც წესი, მიმდინარეობს საშუალო და მსუბუქი ფორმით. ამ გამოწვევს ახასიათებს 4-წლიანი ციკლურობა, ანუ მწვავდება ყოველ 4 წელიწადში. ასეთი შემთხვევები იყო 2006-ში და 2010-ში და სავარაუდოდ იგივე სურათთან გვაქვს საქმე. ეს გამწვავება გამოიხატება არა შემთხვევების მიმდინარეობის სიმძიმის ზრდაში, არამედ რაოდენობების. თუ ჩვეულებრივ ეს არის 150 შემთხვევა წელიწადში, ამ 4-წლიან ციკლებში ადის 300-მდე. სხვა სიტყვებით, ორმაგდება შემთხვევები. მაგრამ ხაზს უსვამს, რომ ეს არ გამოიხატება დაავადების მიმდინარეობის სიმძიმის ზრდაში. ანუ არა თვისობრივი, არამედ რაოდენობრივი პიკები არის. Რაც შეეხება დღეისათვის არსებულ მდგომარეობას, დღეს დილის მონაცემებით სულ არის დაფიქსირებული 152 შემთხვევა. ეს შემთხვევები ყველა არის ასევე საშუალო და მსუბუქი მიმდინარეობის. ძირითადად პაციენტები, ბავშვები მკურნალობას გადიან იაშვილის სახელობის კლინიკაში, 97 პაციენტია, ქუთაისში 15 პაციენტი და ბათუმში 4. ეს არის დღევანდელი მდგომარეობა. Კითხვა, რომელიც აქტუალური არის მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რომ ამ სიტუაციაში ხომ არ არის იმისი ჩვენება, ასე ვთქვათ, რომ სასწავლო დაწესებულებებში და საბავშვო ბაღებში შეწყდეს სასწავლო და აღმზრდელობითი მუშაობა იმისათვის, რომ თავიდან იქნას აცილებული ინფექციის შემდგომი გავრცელება. ხაზს უსვამ იმას, რომ ამ ტიპის გამოწვევთა მიმართებაში საერთაშორისო არსებული პროტოკოლით არ მოიაზრება ასეთი ღონისძიებების გატარება, თუმცა გამომდინარე მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან დღეს დაუგეგმეთ ერთობლივი კონსულტაციები განათლების სამინისტროსთან, ჯანდაცვის სამინისტროსთან და დაავადებათა კონტროლის ცენტრთან. Და ამის შემდეგ ჩვენ მაქსიმალურ გათვლებს გავაკეთებთ იმისათვის, რომ სწორი გადაწყვეტილებები მივიღო. Თუმცა აქვე ხაზს უსვამ, რომ პანიკის არანაირი საფუძველი არ არსებობს. ეს დაავადება არ არის, ეს ტიპი, ეს გამოწვევი ისეთი, რომ ჭირდებოდეს კაცრი ეპიდემიოლოგიური ღონისძიებები. თუმცა, რა თქმა უნდა, მაქსიმალურ სიფრთხილეს დავიცავთ და როგორც მოგახსენებთ, დღეს კიდევ ერთი ეტაპობრივი კონსულტაცია გვექნება ამ საკითხთან მიმართებაში. Შემდეგი რაც არის, რაც ასევე საზოგადოების მაღალი ინტერესის თემა არის, ეს არის ყაზბეგის რაიონში მომხდარი ყირიმ-კონგოზე. კი ბატონო, ყირიმ-კონგოზე იყო დღეს ახალ ამბებში. ბავშვებში უფრო მეტია, როგორც ჩვენ გვეუბნებიან თვითონ რეგიონების მიხედვით. Აი, დღეს გახდება ეს ყველაფერი ცნობილი, აი თქვათ, მოხდება თუ არა ეპიდემიოლოგიური სიტუაციის აყვანა კონტროლზე ან რა ვიცი. Ორი საკითხი, რაც შეეხება ასაკობრივ განაწილებას ავადობის და ქუთაისის შემთხვევას. ასაკობრივი განაწილება მინიმალური, ეს არის შემთხვევა 2 წლის, მაქსიმალური 34 წლის პაციენტი. გასაშვალოებული არის 8-7 წლის, ანუ რა თქმა უნდა, ამას ძირითადად ბავშვებში უფრო გავრცელება გამომდინარე თავისი ბუნებიდან, რამე თუ ხელით გადადეს, ორალურ ფეკალური გზით გადადეს და ბავშვებში უფრო ხშირია ხო ძრთულია ჰიგიენის წესების სწორი დაცვა.
ასე კობრივი თავსებრივი და გამომდინარე. Რაც შეეხება ქუთაისში, მე მაქვს დღეს დილის მონაცემები, აი ახლა შემოსვლამდე მომივიდა რეპორტი, გავემეორებ. დადასტურებულად იაშულში არის 87 პაციენტი, ქუთაისში ზუსტდება დაუზუსტებელი მონაცემები, არის 15 პაციენტი და ბათუმში დაზუსტებულად 4 პაციენტი. მიმდინარეობის სიმძიმე ყველგან დაახლოებით ამბარია, საშუალო და მსუბუქი. Da, როგორც მოგახსენეთ, საკითხს იმის შესახებ, რომ სკოლებში რა ხდება რეალურად და რამდენად გავითვალისწინებთ, ასე ვთქვათ, არსებულ სიტუაციას. Კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რაიმე მეცნიერული მტკიცება იზოლაციის ან პროცესის გაჩერების შესახებ არ მოიაზრება აქ, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ გავითვალისწინებთ საზოგადოების მაღალ ინტერესს და მოგვიქცევით ისე, როგორც იქნება ოპტიმალური. Epidemia s-a actat și gamarteba, da, muia zrepsimastro, ima zeramu de inimegeri metișem, tchovam, da, jos, vidre gasul, slebis, analogiuri, perioade psi. Meirogorske cifre, begit, harit, otcli, anciclepsi, urmag, deba, esraudena, ba, čeule, brevasormus, da, tieda, hteba, samasi. Trei zgomarovi, tare, asormus, da, urešem, tchovam, epidemia este definiția, amasa s-a actat și este mesnier ulcesia, epidemia este definiția, asa tchovam, sapuzueli, ahla, arguaks. Rak, etteba, emestui, რომ გავრცელება იქნას აცილებული თავიდან. Am tipis დაავადებას ვაქცინა სპეციფიური არ აქვს, რომ წინასწარ ვაქცინაცია მოვახდინოთ. Დეზინფექცია, როგორც ასეთი მასობრივი დეზინფექცია, ამას არ აჩერებს. Ერთადერთი ეფექტური არის პირადი ჰიგიენის წესების დაცვა. დაავადების კონტროლის ცენტრის სამუშაო ჯგუფები ძალიან ინტენსიურად ატარებენ ამ ტიპის სამუშაოს, საგანმანათლებლო განმარტებით სამუშაოს სასწავლო დაწესებულებებში და ბაღებში. Რაც შეეხება მკურნალობის ტაქტიკას საავადმყოფოებში, ამ დღის მდგომარეობით რაიმე განსაკუთრებული ავრალური მდგომარეობა არ გვაქვს, თუმცა ნებისმიერ ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 7 ძირითადი სამოქმედო ბრძანება ჯანდაცვის სამინისტროს განსაკუთრებულ შემთხვევებში და გვაქვს სარეზერვო ვარიანტები, რომ თუ აღმოჩნდა, რომ ადგილები ფიზიკურად არ არის საკმარისი, რა გეგმა ავამუშაოთ უახლოესი 1 საათის განმავლობაში. Რაც შეეხება სამკურნალო პრეპარატებს, ამ დაავადებას არ აქვს რაიმე სპეციფიური ანტივირუსული სამკურნალო პრეპარატი და მკურნალობა გამოიხატება სიმპტომების მართვაში, როგორიც არის თავის ტკივილი, როგორიც არის გაუწყლოება, ანუ სითხის მიღების გართულება და როგორიც არის ტემპერატურის მართვა. ამ მხრივ სამკურნალო პრეპარატებში არანაირი შეზღუდვა, არანაირი, ასე ვთქვათ, საფრთხეები არ არის. Tu ce ai zăbat rom, tu ca Irim Congos virus, tanda ca șef de sara, ari sa hali șem tho, am agram la mdena, dar ismain sapt, am dat, a debis partot ca oțele bis, rog oțe se chime bian poven, patalul ați rul de bani, si cam ulini, si ori șem tho, a dat rul de gardă ce alebit. Irim Congo are da, a debis romel, scade, e sema, țeris, țirita, tkipis, tak benit, kada cemis, zebi, aris, rog oțe ușalo, tak bena, aseve, დასნებუნებული საქონელთან, დაუშვათ ამ ხორცის დამუშავება, საქონლის მშობიარობაში მონაწილეობის მიღება, ან დასნებუნებული საქონლიდან გადადის ეს დაავადება ტკიპით ან დასნებუნებული საქონლით. ჯერჯერობით არც ერთი შემთხვევა არ არის აღწერილი, რომ ადამიანიდან ადამიანზე ყოფილიყო გადადება, ანუ ეპიდემიოლოგიურად ეს საფრთხე არ არსებობს. Რაც შეეხება ეპიდემიოლოგიურ სტატისტიკას, მე შემიძლია გითხრათ, რომ წელს 2014 წელს დარეგისტრირებული არის 5 შემთხვევა ყირიმ კონგოსი, შედარებისათვის 2013 წელს იყო სულ 13 შემთხვევა რეგისტრირებული, თუმცა 2013-ში ლეტალური შემთხვევები არ ყოფილა, წელს იყო 2 ლეტალური შემთხვევა. Სავარაუდოდ ეს იყო ექიმთან გვიან მიმართვით გამოწვეული და ეს შემთხვევები იყო, მე რაც მაქვს მონაცემები, პაციენტები იყო 94 და 97 წლის ხაშურის რაიონიდან. Evet.
ძირითადად ეს არის ვეტერინარული სამსახურის, ასე ვთქვათ, კომპეტენცია დაავადებული საქონლის მოვლის ან წინასწარი აცრების დაცვის, იმიტომ რომ ცხოველებში ეს დაცვა ვაქცინით აცილებადი არის, ასე ვთქვათ. Და ასევე იმ ადამიანების, ვისაც უწევთ თავისი, ასე ვთქვათ, აქტივობიდან გამომდინარე ცხოველებთან ურთიერთობა, იგივე ჰიგიენის წესების დაცვა. Მნიშვნელოვანია, რომ თუ კანის საფარველი დაზიანებულია, რა თქმა უნდა, ინფექციის შეჭრის საშუალება უფრო დიდი არის. Უბრალოდ დროულად უნდა მიმართონ ექიმს, იმისათვის, რომ მკურნალობა იყოს ადეკვატური და ამის საშუალება უკვე საქართველოს მოსახლეობის 100%-ს აქვს, რომ ნებისმიერ დროს საქართველოს ნებისმიერ ტერიტორიაზე მიმართოს ექიმს და დაუყოვნებლივ მიიღოს სამედიცინო მომსახურება. Ბატონო დავთვალოთ, დავაზუსტოთ, თუ შეიძლება დღეს განათლების სამინისტროს წარმომადგენლებთან თქვენი შეხვედრის დროს შესაძლოა განიხილოს სწავლის შეჩერების შესაძლებლობა? Ჩვენ განვიხილავთ, ჩვენი შეხვედრის ფორმატი იქნება შემდეგნაირი: შევაფასებთ და შევაჯერებთ ორი სამინისტროს პოზიციას, რომელიც იქნება ჩვენ მათ წარუდგენთ იმ რისკებს, თუმცა ამის შესახებ რა თქმა უნდა ინფორმირებულები არიან დღევანდელი მდგომარეობით, და ვიმსჯელებთ იმის შესახებ, რა იქნება ოპტიმალური გამოსავალი, ანუ რამდენად მიზანშეწონილი იქნება ახლა სწავლის პროცესის გაჩერება, ანუ რა ჩვენებები გვაქვს და რა ინდიკატორები გვაქვს ამისათვის, და გადაწყვეტილება იქნება, რა თქმა უნდა, არა ხისტი და მხოლოდ პროტოკოლზე დაფუძნებული, არამედ რეალური საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე. Და კიდევ თუ შეიძლება, როგორც ჩვენთვის ცნობილია, თქვენი მყოფობდით დარიალის ხეობაში, სტიქიის ზონაში, რა ვითარება არის იქ და ზოგადად ამკუთხით სამედიცინო დაწესებულებების მდგომარეობაც ამ ჭრილში რომ განვიხილოთ? Მადლობა. მაღალმთიან რეგიონებს გულისხმობ. გუშინდელი მდგომარეობით იქ ძირითადი აქტივობები მიდის გზის აღდგენითი და გზის აღდგენითი სამუშაოები, ეს იყო დიდი მასშტაბების ბუნებრივი კატაკლიზმა, რომელმაც გამოიწვია როგორც გზის ჩახერგვა, ასევე მდინარის კალაპოტის გადაკეტვა. სამედიცინო აქტივობები პირველ საათებში იყო, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი, როდესაც ხდებოდა პაციენტების ევაკუაცია, საშუალო სიმძიმის პაციენტებს იქვე უწევდნენ დახმარებას, ყაზბეგის კლინიკაშივე, იქაც ვიყავდა ნახე რეალური მდგომარეობა და ხდებოდა სამედიცინო ევაკუაცია, გადმოყვანა პაციენტების. გუშინდელი მდგომარეობით რაიმე სახის სამედიცინო ჯანდაცვითი აქტივობა აქტუალური არ არის. იქ მზადყოფნაში არის ჯანდაცვის სამინისტროს საგანგებო მდგომარეობების დეპარტამენტი. ევაკუაცია შესაძლებელი არის, თუ ამის საჭიროება აღმოჩნდა პაციენტის ნებისმიერ დროს, როგორც საჰაერო, ასევე საავტომობილო. ყაზბეგის სამინისტროში ყველა პირობა არის იმისთვის, რომ პირველად სტაბილიზაცია აღმოუჩინონ პაციენტებს, და ეხლა უფრო, ასე ვთქვათ, სამუშაო ველი ძირითადად არის ინფრასტრუქტურის და ენერგეტიკის სამინისტროების. მე მქონდა გუშინ შეხვედრა, მე არ გახლავთ ამის სპეციალისტი, მაგრამ მათ როგორც ამეხსნეს, უკვე არის კონკრეტული ქმედებები დაწყებული იმისათვის, რომ სისტემურად მოგვარდეს, ანუ შეიცვალოს კალაპოტი, რომელიც ახლა მშენებარე ჰესის გვირაბით მიემართება, მოხდეს მისი გადმოტანა იმისთვის, რომ შესაძლებელი იყოს ამ მეწყრით დაფარული ზონის აქტიური გასუფთავება, სადაც სავარაუდოდ რამოდენიმე მძიმე ავტომობილი არის ჩარჩენილი და არსებობს ვარაუდი, რომ რამოდენიმე ადამიანი მოყოლილი არის ამ მეწყრის ქვეშ. ეს არის ამ მხრივ ზოგადად ბუნებრივი კატაკლიზმების დროს მოსალოდნელი არის ინფექციების გავრცელება იმ შემთხვევაში, როდესაც არის მასიური, ასე ვთქვათ, მსხვერპლი, როდესაც ამასთან დაკავშირებული ინფექციები ვრცელდება. აქ ეს სიტუაცია ცალსახად არ გვაქვს, ანუ ეს მეწყერი ვერ იქნება რაიმე ინფექციის გავრცელების მიზეზი. Микрофон не чай.
მოახდინა ფასების ხელოვნური ზრდა, რის გამოც მედიკამენტებზე ფასები მათი განცხადებით არის 20%-ით გაზრდილი. რამდენად შესაძლებელია ვთქვა, რომ საყოველთაო ჯანდაცვას მოეხდინა ამ ყველაფერზე გავლენა და თუ ადასტურებთ იმას, რომ მედიკამენტების ფასები არის გაზრდილი? Ან 20%-ით. 12 საბაზისო 15 გამოი 18 ლარად შეიძლებოდა რო გვეყიდა და 22 ლარად 81 თეთრად შეიძლება დღეს ზურაბ ჭიაბერაშვილმა. Თუ დაკვირვებათ ფასების ზრდის დინამიკა და ზოგადად ჯანდაცვის ახალი ჯანდაცვის პოლიტიკის ფარგლებში რამ გამოიწვია მედიკამენტებს და ფასების ზრდა. მაგრამ თქვა თუ არა ეს საყოველთაო ჯანდაცვის პრობლემა. Პირველ რიგში ამ კითხვაზე რო პასუხი დავცეთ, თქვენ ნებართვით რა მოკლე ზოგად შესავალს გავაკეთებდი, იმიტომ რომ მე არაერთხელ აღმინიშნავს და ახლაც აღნიშნავ, რომ მაქვს გარკვეული კორექტული, ასე ვთქვათ, კორპორატიული სოლიდარობის შეგრძნება და ვერიდები ხოლმე ჩემი ყოფილი კოლეგების კრიტიკას, თუ სხვა გამოსავალს მიტოვებენ, მაგრამ რაც დრო გადის, ეს ისინი ამ შანსს აშკარად მიმცირებენ. რატომ? პირველი ის, რომ იშვიათად შემხვედრია რაღაც გამოცდილება მეც მაქვს ცხოვრებაში და იშვიათად შემხვედრია ესე ნეგატივზე ორიენტირებული და ნეგატივის მაძებარი აქტივობა, რასაც მე უყურებ ჩემი ყოფილი კოლეგების მხრიდან, გულისხმობ ბატონ ზურაბ ჭიაბერაშვილს და ბატონ სანდრო ურუშაძეს, რომლებიც აშკარად ისე დაგემოვნებით აღწერენ ხოლმე ამ რაღაც კატაკლიზმებს ქართულ ჯანდაცვაში, რომ თითქოს ეს სადღაც მტრულ სახელმწიფოში ხდებოდეს და არა ეხებოდეს ჩვენ მოქალაქეებს. ეს ზოგადი შესავალი. ახლა კონკრეტული. აქ იყო ორი საკითხი, რომ მედიკამენტები გაძვირდა, ეს გამოიწვია საყოველთაო ჯანდაცვამ და მოსახლეობა არ არის კმაყოფილი საყოველთაო ჯანდაცვით. თქვენ ნებართვით შეგახსენებდით ძალიან ავტორიტეტული და პროფესიონალური ორგანიზაციების კვლევას, რომელიც აი სულ ახლახანს ჩავატარეთ, როდესაც მერიდება, ასე ვთქვათ, საკუთარი დაწესებულების დამსახურებებზე ლაპარაკი, მაგრამ 80 და 96%-იანი მოწონება და წარმატება ამ პროექტის ჩემთვის უცნობია, რომ რომელიმე ქვეყანაში ყოფილიყოს ჯანდაცვის მხრივ, რადგანაც ეს არის სფერო, სადაც მოთხოვნა ყოველთვის აღემატება ხოლმე რეალობას. ანუ წუხვარ, მაგრამ ვერაფრით ვერ დავეთანხმები ამ კომენტარების ავტორებს, რომ ხალხი უკმაყოფილო არის საყოველთაო ჯანდაცვით. რაც შეეხება მედიკამენტებს, მედიკამენტების ბაზრის კვლევას და ფასების მონიტორინგს აქვს თავისი მკაცრი წესები და იყოფა მთლიანი მედიკამენტების ჩამონათვალი, რომელიც ათასობით არის სხვადასხვა ლოტებად და მონიტორინგი ხორციელდება ასე. ეს ლოტები არის ხოლმე ეგრეთ წოდებული ბესტსელერები, ყველაზე ხშირად გაყიდვადი წამლები. ეს არის ყველაზე მაღალი რისკის დაავადებების იმ ქვეყნისათვის სამკურნალო პრეპარატები, ჩვენთვის ეს არის ონკოლოგიური და გულ-სისხლძარღვთა სისტემის, და ეს არის ყველაზე ძვირიანი მედიკამენტების ლოტი. და შეჯამება ფასების დინამიკაზე ხდება ხოლმე ასე კომპლექსურად და არა ციტრამონი ღირდა ეგო 40 თეთრი და გახდა 45 თეთრი. ზედაპირული მიდგომა არის და მე თვითონ ვკითხავ ტენდენციური. მედიკამენტების ფასებს რაც შეეხება ჯანდაცვის სამინისტრო ამ ფასწარმოქმნაში არ მონაწილეობს, იმიტომ რომ დაგხვდა სისტემა, სადაც სრულად კერძო სექტორი არის და თვითონ ბაზარი არეგულირებს ამას. თუმცა შეგახსენებდით ერთ-ერთ ჩემი აზრით წარმატებულ პროექტს, რომელიც აი ჩემს მიერ ჩამოთვლილი მესამე ლოტი, ყველაზე ძვირიანი წამლები, ამ შემთხვევაში ინტერფერონი. 60%-იანი ფასის კლებას მიუღწევთ სწორედ სახელმწიფო აქტივობებით. ანუ დადასტურებულად გეუბნებით, რომ ყველაზე დიდ ლოტში, ყველაზე ძვირიანი წამლების ლოტში 60%-იანი ფასების კლება არის. ასე რომ მე კიდევ მოვერიდები, იმიტომ რომ რაღაც რესურსი მართლაც დარჩენილი მაქვს კორექტულობის და კოლეგიალობის, მკაცრ კრიტიკას ამ განცხადებების ავტორების და ვეცადე რომ შემოფარგლულიყავი იმ რეალობის აღწერით, რაც გვაქვს. არის მედიკამენტები. კარგი, სხვა ფორმით ვიტყვი, მაშინ ლოტები თახსნა, როგორც ჩანს, არ იყო ეფექტური. რამოდენიმე ათასი მედიკამენტიდან ფასებს ახასიათებს გარკვეული ფლუქტუაცია, ზოგი ძვირდება და ზოგი იაფთება. ამისთვის შეფასებას აქვს თავისი, ერთი რო გაძვირდა, მეორე სამაგეროდ გაიაფთა. რაიმე გამოკვეთილი ტენდენცია, რომ ზოგადად ქართულ ბაზარზე, სააფთიაქო ბაზარზე არის მნიშვნელოვანი გამოხატული და რამესთან კავშირში მყოფი გაძვირება, ასეთი რამ არ აღინიშნება. უფრო მეტიც, ერთ-ერთ დიდ ჯგუფში, ლოცაღავ დიდ ჯგუფში, ყველაზე ძვირიანი წამლების ჯგუფში მოხდა 60%-იანი კლება და არა მატება ფასების. ბოლოს დავწერთ,
Modit ასე ვთქვათ. Ორ ნაწილად გავყოთ ეს საკითხი. Ერთი ის, რასაც საყოველთაო ჯანდაცვა აფინანსებს სამკურნალო აქტივობებს, გეგმიურს და გადაუდებელს. Თავისთავად ცხადია, რომ ნებისმიერი სამკურნალო აქტივობა მოიცავს თავისთავად მედიკამენტების ნაწილსაც. Ანუ ჩვენ მარტო სავანტყოფოში ყოფნას კი არ უფინანსებთ, როგორც სასტუმროში, არამედ მთლიან სამკურნალო პაკეტს, რომელიც ასევე მედიკამენტებსაც მოიცავს. Მეორე ნაწილი ამ საკითხის არსებობს 20 სახელმწიფო პროგრამა სხვადასხვა სახის, რომლიდანაც რამოდენიმე მოიაზრებს უშუალოდ ამბულატორიული, არა სავანტყოფოში მწოლე არი, ანუ სტაციონარული, ანუ ბინაზე მყოფი პაციენტებისთვის მედიკამენტების გადახდას, როგორიც არის მაგალითად დიაბეტის მართვის პროგრამა, როცა საქართველოს ყველა მოქალაქეს ინსულინი ეძლევა უფასოდ და ეს პროგრამა მე დამხვდა აქ, ნამდვილად არ გავიკეთებ ახალი. Ეს არის ინფექციური დაავადებების მკურნალობა, როგორიც არის შიცი და ტუბერკულოზი, სადაც უნივერსალური მოცვა არის. Უბრალოდ ყველა პაციენტს ეძლევა სახლში არის თუ სავანტყოფოში არის ამ ეს სამკურნალო პრეპარატები. Აქ ასევე არის უმწეოთა პაკეტში მოიაზრება 50%-იანი ფასდაკლება გარკვეული ფინანსური ლიმიტის ფარგლებში, ეგრეთ წოდებული ესენციური ხშირად გამოყენებადი მედიკამენტებისა. Ანუ ეს პაკეტები არსებობს. Ან წარმოუდგენელია, რომ სახელმწიფო პროგრამები აფინანსებდეს მხოლოდ გამოკვლევებს, მხოლოდ სტაციონარში ყოფნას და არ აფინანსებდეს მედიკამენტებს. Რა არის უკმაყოფილების მიზეზი? Იმიტომ რომ ჯანდაცვას ასეთი რამე ახასიათებს, როგორც კი ერთი საკითხი დაიხურება მაშინვე, ასე ვთქვათ, თავს წამოყოფ შემდეგი. Კი თქვენ დამეფინანსეთ სამანტყოფოში მკურნალობა, გამეკეთეს სვირიანი ოპერაცია, ამაში ფული არ გადავიხადე, მაგრამ სახლში რომ წავედი, ბინაზე რომ გავეწერე და მჭირს რაღაცა პოდაგრა და და უნდა სხვა ალუპურინოლი, რომელიც ღირს 5 ლარი თვეში. Აი ამას რატომ არ მიფინანსებთ? Ანუ ამბულატორიულ მედიკამენტებზე ელაპარაკე. Როგორც გითხარით, დიდი და საკმაო ნაწილი აქედან ფინანსდება. Ჩვენ ფიქრობთ, რომ გავაფართოვოთ ეს პაკეტი, ოღონდ ამას უნდა დათვლა და დაანგარიშება. Ერთი მიმართულებით, არტერიული ჰიპერტენზიის მიმართულებით, ჩვენს დაანგარიშება დავასრულეთ და ვფიქრობ, რომ გვაქვს რესურსი ამ პროექტის აქტივირებისთვის. Უბრალოდ არსებული კანონმდებლობა 15 ივნისამდე გვიკრძალავს ახალი ინიციატივის თუნდაც გაჟღერებას. Ანუ დამერწმუნეთ, რომ აი როგორმე გვესმის ამ მედიკამენტების მნიშვნელობა, უკვე ბევრი რამე გავაკეთეთ და კიდე ბევრს გავაკეთებთ, გარწმუნეთ. Ეს არის კონკრეტული პროექტი C ჰეპატიტის მკურნალობის, რომელიც შარშან სექტემბრამდე სახელმწიფო აფინანსებდა მხოლოდ შიცით კოინფიცირებული, ანუ იმ პაციენტების მკურნალობას, ვისაც ჰეპატიტიც ჰქონდა და შიცით. Შარშან დაიწყო ახალი პროექტი საჯელახსრულების სისტემაში ყველა პატიმარს, ვისაც კი ჭირდება C ჰეპატიტის მკურნალობა, სახელმწიფო უფინანსებს 100%-ით, როგორც კვლევებს, ასევე მკურნალობას. Ამან ეს იყო ცენტრალიზებული სახელმწიფოს მიერ შესყიდვა პრეპარატის, კონკრეტული პრეპარატის, პეგილირებული ინტერფერონის. Ამან საშუალება მოგცა, რომ რახანე სახელმწიფო შესყიდვა იყო, დიდი მოცულობის შესყიდვა იყო. Წარმოებელთან, პირდაპირ წარმოებლებთან დავიწყეთ მოლაპარაკება და ეს ბერკეტი გამოვიყენოთ, რომ არამარტო პატიმრებისთვის, სამოქალაქო სექტორისთვისაც, 10,000 პაციენტისთვისაც იგივე ფასად მოეწოდებიათ წამალი, რაც პატიმრებისთვის და ამ ფასმა შეადგინა არსებული საბაზრო ფასის 60, ნუ თითქმის განახევრდა ფასი. Nu gătmeba. Magalitat econ calculi experte bia, ma berem samas xral aram de dai toale se sarse bo minimum. Ram de chez leba, ham de ro gaizar do simitoro rogot amade urgen nakla biari treisim tomare obita. Chana tis comit echis kojo am xela verikte ba imitoro kate sarse bo minimum ia chele ba ragasa elanair turgusta imas moergos. Მომხმარებლის და მოქალაქის რაიტებზე არის გადახოდა, სარსებ მინიმუმის და დანიშნულამდე შეიძლება ავიდეს ეს თანხა.
იმისთვის რომ მეტნაკლებად ნათელი პასუხი გამომივიდეს თქვენებართვით, გეტყოდეთ ძალიან მოკლედ, რას ნიშნავს საერთოდ საარსებო მინიმუმი. Ის რაზე ასე ვთქვათ, გაცხოველებული მსჯელობა არის, ანუ ეს არსებული 152 ლარი. Ეს მხოლოდ ერთ-ერთი და მცირე ნაწილი არის იმ კონცეფციის, რასაც ჰქვია საარსებო მინიმუმი, რომელიც მოიცავს მისტომადობა სამედიცინო სერვისებთან, მისტომადობა სუფთა სასმელ წყალთან, თავზევით ჭერის არსებობა, განათლების შესაძლებლობა. Ანუ ეს არის დიდი კომპლექსი, რაც განსაზღვრავს ამ სახელმწიფოში საცხოვრებლად საარსებოდ არსებულ მინიმუმს. Ანუ ეს 152 ლარი, 150 მხოლოდ მცირე ნაწილი არის. Რას ვაკეთებთ იმისათვის, რომ აი გადავხედოთ ამ ყველაფერს? Პირველ რიგში, თუ ჩვენ გავაკეთეთ რედაქტირება მხოლოდ ამ 150 ლარის, რომლის ძალიან დიდი კომპონენტი არის ჯანდაცვაზე დახარჯული ფინანსები, ჩვენ შეიძლება მივიღოთ არადოქსული რიკოშეტი და საარსებო მინიმუმი არა მეტი, არამედ ნაკლები გამოვიდეს, იმიტომ რომ მოსახლეობის 100% ჯანდაცვაზე დანახარჯები შეუმცირდა. Ანუ ეს მოიაზრებდა, რომ შემდგომ კონდეს საჭმლისთვის ამდენი ფული, ჯანდაცვისთვის ამდენი ფული და ეს ჯამში შეადგენს აი ამ და ტანსაცმლისთვის და ასე შემდეგ. ჯანდაცვაში აღარ ეხარჯებათ იმდენი, რაც ეხარჯებოდათ. Ანუ ეს რომ მექანიკურად გავაკეთოთ, ფორმულა არის ამის გაკეთებას, არაფერი არ უნდა Excel-ში დააჭერთ ის და გადათვლის. Აღმოჩნდა ამით, რომ შეიძლება ნაკლები გამოვიდეს და გადავიდეთ ამ ნაკლებზე, რა თქმა უნდა არა. Ამიტომ ვცდილობთ, რომ კომპლექსურად შევაფასოთ ეს ყველაფერი. Და იგივე საზოგადოების ინტერესი, რომ იქ 2000 კილოკალორია კი არა 2500 არის იქ ევროპაში და ემაში, ეხლა დიდი ბოდიში, მაგრამ როგორმე ვერ ყვებით ამ კილოკალორიებში და ყვების პირამიდაში. Უბრალოდ მოგცეს საზოგადოება მის საშუალება, რომ კომპლექსურად, სწორად და მათთვის სასიკეთოდ გავაკეთოთ ეს ყველაფერი და არა მექანიკურად შეუმციროთ. Მაგალითისათვის, როდესაც პენსიები გავზარდეთ, მთავრობაზე მივიღეთ ცალკე დადგენილება, რომ პენსიების გაზრდა შეიძლება წაერთვა სოციალური დახმარება, მოდელირებაც გავაკეთეთ, სადღაც 10,000 ოჯახამდე, იმიტომ რომ მექანიკური მიდგომით აღმოჩნდა, რომ შენ მეტი შემოსავალი გაქვს, ესე იგი აღარ გეკუთვნის სოციალური. ანუ ეს არის, რაზეც ჩვენ მუშაობთ, და არა ის, რომ რაღაც სირაქლემის პოზიცია გვიჭირს, პოზა გვიჭირს, რომ მოდი აი არ დავთვალოთ ეს. Ანუ როგორღაც გვესმის ეს, მაგრამ ჩვენც გაიგეთ, რომ სისტემური კომპლექსური მიდგომა ჭირდება ამ თემას. ვერ გავიგეთ კითხვა. გადატვირთულობის პრობლემა ხომ არ იკვეთება კლინიკების მედიკა ვირუსული მენინგიტის გავრცელებიდან გამომდინარე? ამაზე მე ჩავთვალე, რომ გავეცი პასუხი, მაგრამ როგორც ჩანს, არა საკმარისი იყო. Დღეს მდგომარეობით რაიმე ავრალური სიტუაცია არ შეინიშნება, რომ არ იყოს საკმარისი ადგილები. ხოლო თუკი ეს აღმოჩნდა, თუკი დავინახეთ, რომ აქეთკენ მივდივართ. სახელმწიფო ჯანდაცვის სამინისტროს 7 ძირითადი სამოქმედო გეგმიდან ერთ-ერთი აქვს სწორედ ასეთი და ზუსტად ვიცით, რა ზომები უნდა გავატაროთ იმისთვის, რომ პაციენტებს მკურნალობის მისაღებად არ შეექმნათ შეფერხება. ერთი კითხვა მოგკიდე ჩავჭერეთ უკეთეს, ბოლო კითხვა. თქვენი გაფრთხილება კი სამედიცინო დაწესებულებებს მიეცით ჯანდაცვის სამინისტრომ გაფრთხილება, რომ ჯანდაცვის საყოველთაო პროგრამის ფარგლებში ის მომსახურება, რაც ფინანსდება ზოგი კლინიკა, ინფორმაცია არის, რომ ახსენებდა მაინც, მაგალითად ჯანმრთელობის ცნობა, რომელიც დღეს 20 ლარი, ეს ფინანსდება ამ პროგრამით, მაგრამ მაინც ახსენებდნენ პაციენტებს. რა სანქციები დაეკისრებათ ამ კლინიკებს და თქვენ თუ ადასტურებთ, რომ მართლაც არის ესეთ შემთხვევები, რომ ის, რაც უფასო არის მოსახლეობისთვის, ახსენებდნენ გარკვეულწილად რაღაცა პაციენტების ნაკლები ინფორმირებულობაც ხოლმე არ იკვეთება ამ შემთხვევაში? ასეთ შემთხვევები ვადასტურებ, რომ ეპიზოდურად მართლაც შეინიშნება. ცალსახად ვერ დავაბრალებ ამას პაციენტების არაინფორმირებულობას, უფრო დავაბრალებდი გარკვეულ ესეთ შეხედულებით სტერეოტიპს. როდესაც სიტყვიერად მოუმართავ ჩვენთვის, რომ აი სადღაც რომელიღაც კლინიკაში არ მეკუთვნოდა და გადამახდევინეს, იმ დღესვე უგვარებთ ამ საკითხს, იმ დღესვე ეს თანხა უბრუნდება. ოღონდ თხოვთ, რომ ოფიციალური განცხადება შემოიტანო, რომ ჩვენ გქონდეს იურიდიული ბერკეტი, რომ მკაცრი პასუხი მოუთხოვოთ ამ დაწესებულებას. აი ესეთ შემთხვევაში უკვე თავს იკავებენ, რომ აი არ მინდა, რომ იქ ექიმი გადავიკიდო და ვაწყენინო და მე ხვალაც მის ხელში ვიქნები. ასე რომ ეს გარკვეულად კომპლექსური საკითხი არის. არის ესეთ შემთხვევები, როგორც კი მოგდეს ამაზე ინფორმაცია
შემოსული ან პროაქტიული მონიტორინგის სამსახურის მიერ აღმოჩენილი დამეცმენ ხისერად გვარდება ესეც. Და რა სანქციები ეკისრება ან დაწესებულებებს? სამაგი ოდენობას იხდიან თვალთები ბიუჯეტში. ხო თუ როგორ ხდება? პირველად, ნუ ეს ამას არეგულირებს შესაბამისი რეგულაცია, აი მაგალითად სტომატოლოგიურ კაბინეტებთან დაკავშირებით მე რას დავპირდი, იმას უსრულებ. Ანუ ჩვენ აღარა ვართ მხოლოდ სადამსჯელო ორგანიზაცია, არამედ საკონსულტაციო. ნახულობთ ამ შემთხვევას, თუ ეს იყო მათი არცოდნი ისან რაღაც ამის გამო ვაძლევთ შანსს რომ გამო ანუ მეორეჯერ აღარ გააკეთოთ ასე. პირველი ნაბიჯი ასეთი არის ხოლმე. Თუ პაციენტმა იჩივლა, ეს უკვე დანაშაულია, რომელზეც შესაბამისი ორგანოები იზრუნებენ. სანქციები ხდიან ბატონ დავით, დაწესებულებები ხდიან სანქციები? Am როცა გადაახდენენ იმაში რაც ეგრეთ. Tu pirel tu gatkhlebis შემდეგაც. Ki მეორეჯერ მე არ მახსოვს შემთხვევა რომ იმას გაემეორებდეს, რომ მეორეჯერ უკვე ამოქმედება კანონი და უკვე დაჯარიმდება. Ბატონ დავით, ერთ საკითხს დავაზუსტებ, კითხვა არ არის, რომ გაინტერესებს ინფორმაცია, ანუ დღეს რომ ის საათზეა შეხვედრა განათლების სამინისტროში და როდის გახდება ცნობილი სკოლებთან დაკავშირებით და ის გაინტერესებს ძალიან ყველას ალბათ. Შეხვედრა აქ არის ჯანდაცვის სამინისტროში და წინასწარი მოაცემით 4 საათისთვის იქნება, თუ არ შეიცვალა დღეს გამო. Ამ შეხვედრებს ეწოდება, ანუ როდის იქნება, ხო? Მინ იქნება შეხვედრა, მინისტრთან არის თუ სამინისტროს წარმოებით? აი ეხლა აპარატი კომუნიკაციას აწარმოებს სამინისტროს. Რომელიმე სკოლა ხო არ ყოფილა თქვა საინფორმაციო სააგენტოს ქუშში მკითხავდი გავცელდა ინფორმაცია რომ 172 თუ რაღაც სკოლა იყო და კონკრეტული დაწესებულებები ხო არ არის ქონდა ცნობილი თქვა და ამიტომ მაქვს ეს დაწესებულებები შემთხვევები სადაც არის არის 100 ხელხაზე შემოსული ინფორმაცია 122 155 166 186 52, 157, 192, 56, 54. Kutaisi ეს არის 10, 26, 17 და რუსთავში ეს არის კერძო სკოლა, ნუცა, რეცა,